Yeah.
ჩვენთვის ჩვენო უკბილეს ბალზარი ეს ჩვენი კლასი ეთხოვება ჩვენს სულში ჩამსგამ ხდება სამართლიან ბევრი ჩვენგანი ძილა თუ შეეგუება იმ აზრს რომ ახალ სასწავლო წელს თქვენს ადგილს ჩვენს სკოლაში მასწავლებლები დაიტოვნენ მაგრამ რაში ცხოვრება ასეა შემეგუებით ვერჯერ თქვენი ქვის გამოდება ბუნებრივად შეჩერდებით კლასს შევჩერდებით და ფინალური ცხოვრება გამოდგება Yeah.
მოვიყენოთ ოფნა პატარა ჩვენ ხომ 4 წლის მანძილზე ჩვენი ფიქრები ატარებთ
ანა სკოლის კედლებში ხარ. დაიწაფეთო ცოდნის წყაროს. შეუყევთ ცხოვრების აღმოჩენას. პირველი ზარი, პირველი გაფრთხილების, პირველი გასტავდება. ან ის, რაც ჩვენი სამუდამო მეხსიერებიდან არ უნდა წაიშალოს.
განვითარებას და გონებრივი ჰორიზონტის გაშლა გაფართოებას. თქვენ გვასწავლეთ მეგობარი ამ ხანდახან სამშობლოსადმი სიყვარული. დაბადებით გარე სამყაროში ჩამოთვლილი. თქვენი გულწრფელი, თქვენი მზის დანახულება, კვლავ პირველ გამოჩენილი. Ma sta o leveri de da